არ ვარ მე. გთხოვ. მადლობთ. ვინ გდებათ? ფატი არა ხარ ფატი? მორდოხაი ვარ მე, მორდოხაი. ფართალი რო დამქონდა დედათქვენთან ფართალი. უი, ბიძია მორდოხაი მობრძანდი, შემობრძანდი. ხომზე გიცანი. სინათლე აღარა მაქვს თვალებში, მაგრამ ხედავ მაინც. გამარჯვება და სიხარული მოგცეს ღმერთმა ჩემო ფატი. როგორი დედმამიშვილი ხარ? როგორი კაცის მეუღლეობა გარგუნა მაღალმა ღმერთმა. სიმრავლე და ჯანმრთელობა ნუ უმაკლოს ღმერთმა შენს ოჯახს. დაბრძანდით ბიძია მორდოხაი. დაბრძანდით. მოშია გახსოვს, მოშია ჩემი უმცროსი ძმა. მახსოვს ბატონო. მოშია შვილია ესე ისაკი. დიდ გასაჭირშია მოშია ჩემო ფატი. ციხეშია ახლა. შენმა ქმარმა დააპატიმრა. ვიყავით ბატონ მოშნისთან ჩვენ, ვთხოვეთ. უშველე რამე ჩვენს მოშიას თქვა. ასე მითხრა. იმდენი არაფერი დანაშაული აქვს მოშიას. კონტრაბანდა უმტკიცდება, მხოლოდ კონტრაბანდაო. არაფერი მომთავაზოთ. ნურც მე მაკადრებ და ტყუილად ნურც თავებ გაიფუჭებთო. იჯდება თქვენი მოშია. ციხეში ორ-სამ წელიწადს და დაგიმღრდებათ ისე. ისე დაიჭირა თავი შენმა ქმარმა რომ ვეღარ შევბედე რამე. რა შევბედავდი? აჯარლები მივიდნენ ბატონ მუშნისთან 10,000 მანეთი შესთავაზეს 10,000 და დააჭერინა ორივე. მუშნი რომ არაა სახლში ბიძია მორდოხაი. რა უჭირს მერე ფატის დავენაცვლე, შენ ხომ ხარ ჩემი ფატი? ყველა ჭირში და ყველა განსაცდელში დაგენაცვლოს შენი ბიძია მორდოხაი. მე მუშნისთვის არ მომიტანია ესე, შენთვის მოვიტანე. როგორ გიკეთებათ ბიძია მორდოხაი? შენი დედმამის პატივისცემის სანაცვლოდ და რაც მათგან ხეირი მახსოვს, მისთვის მოვიტანე. 7000 მანეთი ღირს ეს საყურეები, 7000 და 7000 სიხარული და ბედნიერება მოგცეს ღმერთმა. ატარე ჯანმრთელობაში, სიყვარულში, ქმრის ერთგულებაში, შენი დედმამის ბედნიერებაში. ერთი წუთით მაპატიეთ ბიძია მორდოხაი. ბავში ატირდა მგონი. ფატი. დაანებე თავი. ხო და იმას მოგახსენებდით მუშნი ბატონო. ჯერ იყო და იმ საქმეში რო გაჩვევი რომ გაგვექცა, 10 ნაბიჯში იჯდა შენი ბიძაშვილი. ლულაზე მყავდა. ფეხის გამოკლის მეტი არ უნდოდა არაფერი, მაგრამ მერეა და რამდენჯერ მომცვლია ცნობა დათა თუთასხია აქ და ამასთან ვახშმობსო, მაგრამ არ წავსულვარ იქ. სამი დღის და ერთი კვირის წინ რომ უმასპინძლია, იმ ოჯახს დავცემი ვარ და ამიწიოკებია იქაურობა. არ მოქცეულ ხარ სწორად ნიკანდრო ბატონო. მართალია. არ მოქცეულ ვარ კარგად, მაგრამ ბიძაშვილია შენი. და მოგიწევს დიდი თანამდებობა, ვიცი მე ეს. ძნელია მუშნი ბატონო, ნამეტანი ძნელია. აქეთ შენ ხარ, იქით დათა. ის კაცი თუთასხია ვიღაც ოხერი ხომ არ არის და ახლა სამსახურს რა უყოს კაცმა? როგორც მიბრძანეთ მუშნი ბატონო, ისე მოვიქცევი. როგორც კანონს და სამსახურს სჭირია, ისე უნდა მოიქცე ნიკანდრო ბატონო. ბიძაშვილია თუ რაც არის ჩემი დათა თუთაშხია, ეს არც ჩემი საქმეა და არც შენი. მეფის სამსახურში ვართ ორივე.